კურიერი 12 საათზე პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას ახალ ამბებს ირაკლი მაისურაძე გაგაცნობთ გამარჯობა. მართლმადიდებლური სამყარო შობის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს ქრისტეშობა მართლმადიდებლებისათვის ტრადიციულად 7 იანვარს აღინიშნება. მთელი ქვეყნის მასშტაბით მაცხოვრის შობის ღამის მრევლი ეკლესიებში შეხვდა. საზეიმო წირვა ლოცვა საქართველოში მოქმედ ყველა ეკლესია მონასტერში აღევლინებოდა. წირვის შემდეგ კი საქართველოს ყველა ქალაქში და რაიონში ალილო იწყება. თბილისში სრული სამზადისია. დედაქალაქში ალილოს მონაწილეები ვარდების მოედანზე იკრიბებიან. ნატა მახულაძე იმყოფება ტრადიციული მსვლელობის მონაწილეებთან ერთად. ნატა, სად მივლენ პირველად ალილოს მონაწილეები? პირველად ალილოს მონაწილეები მივიდნენ საკანონმდებლო ორგანოსთან. ტრადიციულად მათ საშობაო ნობაც მიართვეს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე და ასევე დეპუტატები. ზოგადად მზადება უკვე დაწყებულია ვარდების მოედანზე. თქვენ იცით, რომ ტრადიციულად მსვლელობა იქნება თეატრალიზირებული და შესაბამისად კადრშიც ხედავთ, რომ უკვე მოტანილია ვარდების მოედანზე რეკვიზიტები. პირველი ნობათიც მიიღეს უკვე ალილოს მონაწილეებმა. ალილოს მზადებაში მონაწილეობას მიიღებენ ასევე კამეჩებიც, რომლებიც ურემში არიან უკვე შეგმული და სპეციალურად ჩამოვიდნენ კასპის რაიონის სოფელ მეტეხიდან და ამ ნობაც, საშობაო ნობაც, რომელსაც მიიღებენ ალილოს მონაწილეები, ისინი სრულად გადასცემენ უპატრონო ბავშვთა სახლს. პირველი ნობათი უკვე მიგიღიათ. მივიღეთ და მივიდათ საჭირო ადგილზე, სადაც იქნება. მე მიმაჩნია ნახდაც დიდ დათა და დიდ საპატივცემლოთა, რომ აი ეს ყველაფერი ჩაბარდება იმ გაჭირვებულ ადამიანებს, იმ ბავშვებს, ვისაც რომ მართლა დღესდღეობით უჭირთ. ჩვენ მეშვიდეთი ვიღებთ მონაწილეობას და ძალიან გვიხარია, რომ ამ საქმეში ვერთობით. ამ საქმით კიდევა გაჭირვებულ ხალხს ურიგებთ ამ ნობათს, აღებულს და რავი. ეხმარებით მათ. პირველ რიგში მოულოცავ სრულიად საქრისტიანო სამყაროს ამ უდიდეს დღესასწაულს. რავი, ყველას ბედნიერებას, თავარია წმენაში გაძლიერებას და ღვთისწყალობას უსურვებ. ეს აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, ქართველებისთვის, რა თქმა უნდა, თვითონ საქრისტიანოსთვის, რაც თავარია ხალხი მოვიდეს ბევრი და მსვლელობაში მიიღოს მონაწილეობა. მსვლელობაში მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ მსურველს. მსვლელობა ვარდების მოედანზე დაიწყება დღის 2 საათიდან, როგორც უკვე აღნიშნე, პირველი გაჩერება იქნება პარლამენტის შენობა. ამის შემდეგ ალილოს მონაწილეები გადაინაცვლებენ საკრებულოს შენობასთან. შემდეგ ალილოს მონაწილეები ორ ნაწილად გაიყოფიან. ისინი ნაწილი პატრიარქთან, სადაც პატრიარქი დალოცავს ალილოს მონაწილეებს, ნაწილი წავა პრეზიდენტის ადმინისტრაციისკენ, სადაც პრეზიდენტი მათ პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან მიართვევენ მათ საშობაო ნობats. ხოლო მსვლელობა დასრულდება სამების ტაძარში. მე სარგებლობ შემთხვევით და გილოცავთ ქრისტეშობის დღესასწაულს უფალი გფარავდეთ.